დედაჩემს პასკა ჩაუვარდა. თავის ცხოვრებაში პირველად მოხდა ასეთი შემთხვევა. როდესაც დავიწყეთ ძიება, მივხვდით, რომ საფუარის ბრალი იყო. ახლა გაჩვენებთ მე რომელი საფუარი გამოვიყენე. გავიკითხე, გამოვიკითხე და მოკლედ ამ საფუარს გაუწიეს რეკომენდაცია. როგორც იცით, პასკისთვის სწორედ ორი ნაბიჯიდან შევიძინე აბსოლუტურად ყველაფერი. როგორც ის საოცარი საფუარი, ასევე რძე, დიახ, პრეზიდენტის პროდუქცია ორი ნაბიჯში ნამდვილად საუკეთესო ფასად არის. ორი ნაბიჯის აპლიკაციით ვისარგებლე. ყველა ეს პროდუქტი შევარჩიე ერთ სივრცეში და პასკის ფორმებიდან დაწყებული სასურველი პროდუქტებით ყველაფერი სახლში მომიტანეს. არაერთი რამ გამოვაცხე. ყველა საოცრად გაფუმფულდა და ახლა უკვე თამამად შემიძლია გავუწიო რეკომენდაცია. ზოგეს შაქარი, ზოგეს ფქვილი, ზოგეს კვერცხი, დიახ, ყველაფერი ეს გამოვიყენე. პასკაც იდეალური გამოვიდა. ცომი ხო ნამდვილად საოცარი იყო და ვფიქრობ ამაში აუცილებლად დამეთანხმებით და ჩემი საოცარი პასკები მართლა ყველას მოეწონა სახლში. პასკის რეცეპტი კი წინა ვიდეოში უნდა ნახოთ. ყველას გილოცავთ და ბედნიერი აღდგომა თქვენ.